საქართველოს შეიარაღებული ძალების ავღანეთის სამხედრო ოპერაციებში მონაწილეობის ხუთწლიანი შედეგები თავდაცვის სამინისტროს შემეცნებით საგანმანათლებლო ცენტრში შეჯამდა. ღონისძიება გენერალური შტაბის უფროსმა გენერალ-მაიორმა ვახტანგ კაპანაძემ გახსნა და ქართველი სამხედროების სამშვიდობო მისიებში მიღებულ გამოცდილებაზე გაამახვილა ყურადღება. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, საბრძოლო მზადყოფნის მონიტორინგის სამმართველოს ანგარიში მიზნად ავღანეთის ISAF-ის საერთაშორისო მისიაში ქართული კონტინგენტის მონაწილეობის შეფასებასა და გამოცდილების გაზიარებას ისახავს. ღონისძიების პარალელურად ავღანეთის სამშვიდობო მისიაში ქართველი სამხედრო მოსამსახურეების მონაწილეობის ამსახველი ფოტო გამოფენა მოეწყო. შეხვედრას თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი, დარგის ექსპერტები, სამხედროები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. საბოლოოდ შეგვიძლია ვთქვა, რომ საქართველო წარმატებული იყო ამ მისიებში, არამხოლოდ იმიტომ, რომ თავად მისიები იყო, მისიაში ჩვენ ჯარისკაცები იყვნენ წარმატებული, იმიტომაც, რომ ქვეყნის პრესტიჟი კიდევ უფრო ამაღლდა და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახდა საქართველო ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, სწორედ იმ როლის და ფუნქციის გათვალისწინებით, რასაც ეს ჯარისკაცები ასრულებენ ალბანეთში. აღნიშნული გამოცდილება არ უნდა დაიკარგოს, უნდა განვითარდეს, უნდა ადაპტირებული იქნას საქართველოს შეღებულ ძალებისთვის და გამოყენებული იქნას მისი შემდგომი განვითარებისთვის. რა თქმა უნდა, არც ერთი ომი ერთმანეთს არ გავს, არც ერთი კამპანია ერთმანეთს არ გავს, არც ერთი ბრძოლა ერთმანეთს არ გავს, მაგრამ არის საერთო მახასიათებლები, რომლის აღქმა, რომლის განზოგადება, რომლის ანალიზი მნიშვნელოვნად წარადგება საქართველოს შეღებულ ძალებს. ჰიდროელექტროსადგურ ხელედულა სამის მშენებლობის პროექტის მოსამზადებელი ეტაპი იწყება. აღნიშნული სიახლის სამსახურ დოკუმენტს ვიცე-პრემიერმა კახაკალაძემ თურქული კომპანიის წარმომადგენელთან ერთად მოაწერა ხელი. მხარეების განცხადებით რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში 18 თვის განმავლობაში მდინარე ხელედულაზე სრულყოფილი ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევები უნდა ჩატარდეს. პროექტის ფარგლებში კომპანია მოამზადებს გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშს, რომელსაც მოგვიანებით საქართველოს მთავრობა განიხილავს. დღეს მოაწერეთ ხელედულა სამის პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით მემორანდუმს. ეს არის 50-51 მეგავატის სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგური და ახლობით 100 მილიონზე მეტი ინვესტიცია დაჭირდება ამ პროექტის განხორციელებას და მივესალმებით ჩვენ ზოგადად ყველანაირად ხელს უწყობთ იმ რესურსების ათვისებას, რომელიც ქვეყანას გააჩნია, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ. მოხარული ვარ, რომ ამ პროექტმა საზოგადოების ინტერესი უკვე გამოიწვია. მისი სავარაუდო ინვესტიცია 80 მილიონი ამერიკული დოლარია. ჩემი აზრით, ამ პროექტის ერთობლივი დაწყება ჩვენი ქვეყნების ურთიერთობების გაღრმავებას შეუწყობს ხელს და რაც მთავარია, საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობას გააუმჯობესებს. პროექტის ფარგლებში ადამიანებს შესაძლებლობა ექნებათ დასაქმდნენ და ცხოვრების პირობები გაიუმჯობესონ. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის სამცხე-ჯავახეთის რეგიონს ესტუმრა. გიგლა აგულაშვილი 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად დაზარალებული ბორჯომის ხეობის ხელშემწყობი პროგრამის შედეგებს გაეცნო. უწყების ხელმძღვანელთან ერთად წარდგინებას ფინეთის ელჩის საქართველოში ქრისტერ გუსტაფ მიხელსონი და გაეროს პროგრამის ხელმძღვანელის მოადგილე შომბი შარპი დაესწრნენ. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, 2012 წლიდან დღემდე ტყის აღდგენითი სამუშაოები 80 ჰექტარზე ჩატარდა. დაირგო 120 000-ზე მეტი ხის ნერგი, მათ შორის ბორჯომის ხეობისთვის დამახასიათებელი ნაცვი, ფიჭვი, მაჟალო, პანდა და მუხა. პროექტი ფინეთისა და ავსტრიის მთავრობების ხელშეწყობით განხორციელდა. ამ პროექტმა აჩვენა მოდელი, როგორ არის შესაძლებელი, რომ ერთდროულად გარემოს დაცვითი პრინციპების და ადამიანის უკეთესი ცხოვრებისათვის იყოს ჰარმონიზებული ის ინტერესები, რომელიც აქვს ადამიანებს ორივე მიმართულებით. ეკოპროდუქცია, ეს არის ერთ-ერთი ჩვენი გამორჩეული ნიშა მომავალში. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მიკროზონები. ეს არის ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული ბორჯომის ხეობა. ნახეთ, შესანიშნავი მარწყვის ბაღი. მე დავპირდი აქ ფერმერებს, რომ ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით და ძალიან მალე გვექნება კონკრეტული მიდგომა ეგრეთ წოდებული ბიოპროდუქციაზე. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დაუხმარებოდით საქართველოს ამ ლამაზი ტყის აღდგენაში, რომელიც გადაიწვა და განადგურდა ომის დროს. ფინეთმა ძალიან კარგად იცის, რა არის ტყე და რა მნიშვნელობა აქვს მას ქვეყნის განვითარებისთვის. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი დახმარებისა ის იყო, რომ საქართველომ ახლახანს მოაწერა ხელი ასოცირების ხელშეკრულებას ევროკავშირთან. ფინეთი დიდი ხანია ევროკავშირის წევრი გახლავთ. ამიტომ ჩვენი მიზანია ხელი შეუწყოთ საქართველოს გაატაროს ისეთი პოლიტიკა, რომელიც დაახლოვებს მას ევროკავშირის რეგულაციებთან. მათ შორის
შორის გარემოს დაცვის საკითხებში. გაეროს განვითარების პროგრამას იამაყება, რომ ჰქონდა შესაძლებლობა პროექტში მიიღო მონაწილეობა. აქტივობები ითვალისწინებდა არამარტო ტყის აღდგენას, არამედ სოფლის მეურნეობისა და ტურიზმის განვითარებას რეგიონში და გარემოს დაცვითი განათლების ხელშეწყობას. Რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ნოდარ ჯავახიშვილმა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს საქართველოში რიჩარდ ნორლანდსა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელს სტივ ჰეიკინს უმასპინძლა. მხარეებმა ამერიკის ფინანსური მხარდაჭერით მიმდინარე და განხორციელებული პროექტები განიხილეს. შეხვედრის მონაწილეებმა აღმოსავლეთ-დასავლეთის შქაროსტული ავტომაგისტრალის მშენებლობისა და თვითმმართველობის საკითხებზე იმსჯელეს. უნდა საუბარი გასაკეთებელი მცირედ პროექტებზე, რომელიც მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, როგორც სახელმწიფოსთვის და უბრალოდ აბრეშუმის გზის შემადგენელი ერთ-ერთი სერიოზული მონაკვეთისა. და საკმაოდ ძირითადი აქცენტები მაინც გაკეთებული იყო იმაზე, რომ ჩვენ ეს ავტობანი შეიძლება მალე და წარმატებულად დავასრულოთ. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა, საელჩო და USAID მხარს უჭერს საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ერთობლივი პროექტების განხორციელებაში. ჩვენ ვისაუბრეთ იმ პროექტებზე, რომლებსაც უწყება ახორციელებს. საქართველოს თავისი მდებარეობიდან გამომდინარე, შესაძლებლობა აქვს მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს, როგორც აღმოსავლეთისა და დასავლეთის დამაკავშირებელმა ქვეყანამ. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი თამარ სანიკიძე ბირთვული კვლევების ევროპული ორგანიზაციის პროექტის მთავარ მენეჯერს პიერ ლუიჯი პაოლოჩის შეხვდა. მხარეებმა პროგრამის ფარგლებში ქართულ უნივერსიტეტებთან მჭიდრო თანამშრომლობა, ცერნის პროექტებში ჩართული ქართველი პროფესორებისა და სტუდენტების საქმიანობა და მომავალი ერთობლივი პროექტები განიხილეს. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ბაზაზე სამომავლოდ სპეციალური ლაბორატორიების შექმნა იგეგმება. ვისაუბრეთ ახალ შესაძლებლობებზე, რომელიც აქ ლოკალურად საქართველოში შეიძლება გაკეთდეს ტექნიკური უნივერსიტეტის ბაზაზე. ეს იქნება ლაბორატორიების მოწყობა და სამუშაო ადგილების გამართვა იმისათვის, რომ ახალგაზრდებმა და მეცნიერებმა, რომლებიც ჩვენ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, ასე ვთქვათ, თავი მოუყარით, შესაძლებლობა ექნებათ, რომ უფრო საფუძვლიანად და მიზანმიმართულად იმუშაონ ახალგაზრდებთან, რათა მოახდინონ მათი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვან სამეცნიერო პროექტებში, მათ შორის ცენტრში. ჩვენ გვაქვს მჭიდრო თანამშრომლობა ქართულ უნივერსიტეტებთან. მე დღეს აქ ვარ, რათა მინისტრს მოუთხრო იმის შესახებ, თუ როგორ მუშაობენ ქართველი პროფესორები და სტუდენტები ცერნში და რამდენად დიდ სამუშაოს ასრულებენ. ჩვენ გვაქვს ფორმალური შეთანხმება იტალიასთან იმის შესახებ, რომ მოვახდინოთ ტექნოლოგიების, სტუდენტებისა და პროფესორების ტრანსფერები და ვცადოთ ერთობლივი სიახლეების დაგეგმვა. აკადემიკოს ილია ვეკუას სახელობის ფიზიკა-მათემატიკის 42 საჯარო სკოლაში ალავერდის 1000 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. თარიღის აღსანიშნავად ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში ახალგაზრდებმა მონასტრის შესახებ ესეები, კვლევები და ნახატები წარადგინეს. ღონისძიებაში სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებიც ჩაერთვნენ. პროექტის ფარგლებში მოზარდებმა ალავერდის ისტორიის, არქიტექტურისა და ხუროთმოძღვრების თემაზე ნაშრომები მოამზადეს. მოსწავლეებმა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის დღევანდელი მდგომარეობა და ჩატარებული რესტავრაციის ანალიზიც გააკეთეს. ღონისძიების დასასრულს საუკეთესო ნაშრომების ავტორები დიპლომებითა და ფასიანი საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. ალავერდი არის როგორც ისტორიული ძეგლი, ჩვენი რელიგიური ერთ-ერთი კერა, ხუროთმოძღვრების ნიმუში და კულტურული მემკვიდრეობის ასე ვთქვათ ძეგლი და როცა მსგავს პროექტებს ვქმნით სკოლებში, ბუნებრივია მიზნად გვაქვს დასახული მოსწავლეთა შემეცნებებისა და თვალსაჩინოების გაფართოება და ამავე დროს მათი ეროვნული და პატრიოტული თვითშეგნების ამაღლება. მე მივიღე მონაწილეობა ნომინაციაში „პატარა მხატვარი“ და დავხატე ნახატი ალავერდი. ამ ნომინაციაში მე გავიმარჯვე. ძალიან მოხარული ვარ. ალექსანდრე ყაზბეგის ახალი კრებულის წარდგინება ეროვნულ ბიბლიოთეკაში შედგა. გამოცემა შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის მიერ მომზადდა. წიგნზე დაწესებულების 11 თანამშრომელი 2 წლის განმავლობაში მუშაობდა. კრებულმა ალექსანდრე ყაზბეგის პოეტური მემკვიდრეობის ტექსტოლოგიური კვლევები და ბიოგრაფიული ნარკვევები გააერთიანა. წიგნში თანაავტორებმა მწერლის ცხოვრებასა და შემოქმედებაზე მკითხველისთვის აქამდე უცნობი მასალებიც გამოაქვეყნეს. კრებული ალექსანდრე ყაზბეგის 165 წლის იუბილესთან დაკავშირებით გამოიცა.
ნაშრომი პროექტ ქართულ კლასიკოსთა საიუბილეო კრებულების ფარგლებში მომზადდა. Am კრებულში თავმოყრილია სრულიად ახალი გამოკვლევები ალექსანდრე ყაზბეგის ცხოვრებისა და შემოქმედების შესახებ და წარმოჩენილი არის მართლაც თანამედროვე ფილოლოგიური სტანდარტებით მიხედვით წარმართული კვლევები. ეს კრებული მე ვფიქრობ რომ არის საინტერესო არამხოლოდ პროფესიონალებისათვის, არამედ ფართო მკითხველი საზოგადოებისთვის, ვინაიდან შეიცავს რამდენიმე ისეთ ნარკვევს, რომელიც ნათელს ფენს ალექსანდრე ყაზბეგის ცხოვრებისა და შემოქმედების ცოტა სადაო საკითხებს. ჩემთვის, როგორც ერთ-ერთი ავტორისათვის, ეს არის განსაკუთრებული წიგნი, რადგან ამ პორტრეტის დაწერას ალექსანდრე ყაზბეგისა, შემდგომ თქვა, რომ მთელი ცხოვრება ნატრონია. და სულ ყოველთვის რაღაცა მიშლიდა ხელს. ამჯერად ჩემთვის ეს ამოცანა იყო, რომ ისეთი ყაზბეგი დამენახებინა ყველისათვის, რომელიც ჯერ მისთვის უცნობი იყო და ეს არ ამიტომ არ მგონია, რომ ამბიციურად ჟღერდეს ეს სათაური უცნობი ყაზბეგი. ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის წარმომადგენლები ავჭალის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდთა სარეაბილიტაციო ცენტრს ესტუმრნენ. დაწესებულების წარმომადგენლებმა ორგანიზაცია აისის აღსაზრდელებს სამახსოვრო საჩუქრები და ტკბილეული გადასცეს. ღონისძიებაში მონაწილეობა საბრძოლო ხელოვნების ფედერაცია შავფაროსნებმა და კალათბურთელმა ნიკოლოზ სქიტიშვილმა მიიღეს. სტუმრებმა ბავშვებისთვის სხვადასხვა პერფორმანსი წარმოადგინეს და მათ კითხვებს უპასუხეს. საქველმოქმედო საღამო კომპანია ბარამბოსა და არასამთავრობო ორგანიზაცია ეთიკ ფინანსის ხელშეწყობით გაიმართა. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ადამიანებში არის ძალიან ბევრი ნიჭი და შესაბამისად საზოგადოებას ნამდვილად საზოგადოება პასუხისგებელი არის, რომ არც ერთი ადამიანი არ დაკარგოს, ვინაიდან ამ ადამიანებისგან შეიძლება მართლა დიდი ადამიანები დადგნენ და საქართველოს ღირსეული შვილები გაეზარდონ. ამ ბავშვებისათვის ყოველი ახალი მეგობრის შეძენა, ახალი სახე, ახალი ადამიანი არის დიდი სიხარული. თქვენ ვერ წარმოიდგენთ დღეს რა მოლოდინი ქონდა თქვენ. ყოველას ვეუბნებით აი ესეთი გულით, რომ ამათი ის კი არ უნდა დაიწყონ სტიგმაზაცია, რომ აი ესენი რაღაცა სხვა დისონანსი შემოაქვთ სამყაროში. ამათ დისონანსი არსად არ შემოაქვთ. ესენი არიან ყველაზე უბროტოები, ყველაზე საყვარლები, უანგაროდ გასცემენ სიყვარულს. ჯანსუღ კახიძის 80 წლისთავისადმი მიძღვნილ ფესტივალთან დაკავშირებით ნიუ-იორკ ვოისის კვარტეტის პრესკონფერენცია კულტურის სამინისტროში გაიმართა. ლეგენდარული ვოკალური კვარტეტი თბილისის სიმფონიურ ორკესტრსა და დირიჟორ ვახტანგ კახიძესთან ერთად სპეციალურ პროგრამას წარადგენს. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, საიუბილეო ფესტივალს გრემის მფლობელი ვოკალური კვარტეტი ნიუ-იორკ ვოისის თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად დახურავს. ჯანსუღ კახიძის 80 წლისთავისადმი მიძღვნილი ფესტივალი 12 მაისს დაიწყო და 30 მაისს გალა კონცერტით დასრულდება. ამ დონის მუსიკოსებს თავისი ევროპულ ტურში საქართველო უწერეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თემა მსოფლიომ გაიგო, რომ საქართველო არის ევროპის ნაწილი და ისინი დიდი სიამონებით ჩამოდიან, უფრო მეტი სიამონებით ჩამოდიან საქართველოში, ვიდრე ვთქვათ სხვა ევროპის ქვეყნებში და ამით ძალიან კარგ სამსახურს უწევენ ჩვენ ქვეყანას. მთლიანად შემილია ეს ევროპასო ეს ფესტივალი, რომ ძალიან დიდი წარმატება ჩაიარა. გამოჩნდა ინტერესი, სმენელის და მაყურებლის ინტერესი გამოჩნდა ამის ყველაფრის მიმართ, იმიტომ რომ საერთოდ ძალიან ცოტა არის ფესტივალი, რომელიც აგებულია სიმფონიური ორკესტრის რეპერტუარს. და ჩვენი ფესტივალის ძირითადი იდეა არის ეს. სოხუმის მოზარდ მაყურებელთა პროფესიული სახელმწიფო თეატრი თეთრი ტალღა მაყურებელს მორიგ პრემიერაზე იწვევს. ჯარისკაცი იყო ერთი, ასე ჰქვია სპექტაკლს, რომელიც რეჟისორმა ნუგზარ ლორთქიფანიძემ სპეციალურად სოხუმის თეატრისთვის დადგა. ერთმოქმედებიან დრამაში თეატრის თითქმის მთელი დასია დაკავებული. როგორც მსახიობები ამბობენ, რეჟისორთან მათი მუშაობა არამარტო სასიამოვნო და საინტერესო, არამედ ერთგვარი მასტერკლასი და პროფესიული წინსვლის საშუალებაც იყო. დღეს თამაშობთ ალბერტ მალცის და უილიამ საროიანის პიესების მიხედვით დადგმულ სპექტაკლს. ჯარისკაცი იყო ერთი.
Ну, ამ სპექტაკლში ბევრი მსახიობი თამაშობს, თითქმის მთელი დასი. Ასე რომ, მათ ჩამოთვლას მე ვერ შეუდგები, მე შემიძლია მხოლოდ გარო ამ ჯარისკაცის თავარი ჯარისკაცის, რომლის ისტორიასაც მოუყვებით ჩვენ ამ საღამოს თეატრში, ეს იქნება ჯერალდ ჰიქსი, მის როლს თამაშობს კახა ჭოლაძე. საინტერესო კიდე ისიც, რომ ამ სპექტაკლში კიდევ ერთი ძალიან სერიოზული, რთული როლია ძალიან, არა როლი ყველა რთულია პიესაში, ეს არის მაიორ ეკლსის როლი, რომელსაც თამაშობს საქართველოს დამსახურებული არტისტი, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი ზურაბ ანტელავა. ამ თეატრის სცენაზე შედგება დებიუტი მსახიობ ქეთალურ სკიფანიძის, რომელიც თავისუფალი თეატრის მსახიობია და აქაც დაიწყო მუშაობა და დღეს ექთან თომსონის როლს თამაშობს. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ამ სპექტაკლში მონაწილეობა, მომწია ახალ რეჟისორთან მუშაობა, რომელთანაც არ მიმუშავია. ძალიან საინტერესო სვლები იყო მუშაობის პროცესში, რითიც აღფრთოვანებულები ვიყავით არა მარტო მე და ყველა. ვამბობდით კიდეც, რომ რაღაც ეს კიდევ ერთ-ერთი მასტერკლასია გვიტარდება რაღაც გაკვეთილის სახით. Ну, ყველას თავის ხედვა აქვს, ყველა რეჟისორსა რაღაც ძალიან უცნაური და საინტერესო, ძალიან საინტერესო იყო. სპექტაკლს საკმაოდ დრამატული შინაარსი და საინტერესო პერსონაჟები ჰყავს. ალბერტ მალცისა და უილიამ საროიანის პიესების მიხედვით დადგმულ სპექტაკლში მოთხრობილია ერთი რიგითი ჯარისკაცის ამბავი, რომელიც დიდ გმირობას გამოიჩენს და მოძმეების წინააღმდეგ არწავა, რისთვისაც დაიშჯება კიდეც. სპექტაკლის შინაარსი არის ძალიან დრამატული. ეს არის ისტორია კაცისა, რომელიც არის მუდმივ მომქმედ ჯარში, ჯარისკაცი და ეს ჯარის ნაწილი გამოიძახეს, რომ ჩაახშოს აბოხებული ხალხი. ერთი ჯარისკაცი თოფს გადააგდებს და თავისიანებს არ ესვის. გაფიცვის ჩასახშობად თავისიანებს არ ესვის, რაც მას ძალიან ძვირად დაუჯდება. მე ამბოხე პიროვნება არის ჯერალდ ჰიქსზე, რომ პერსონაჟთანაც მე მქონდა შეხება. ძალიან რთული პიროვნება თავისი მოწოდებით. მე ამბოხე ძალიან პატიოსანი სულის ადამიანი, რომელიც პირად ინტერესებზე არაგებს საკუთარ ცხოვრებას და გაურბის ამ პირად ინტერესებს. თამაშობ ექთანს, უარყოფითი პერსონაჟია, საკმაოდ უარყოფითი და რაღაც ანუ რეალურიდან ირეალურ სამყაროშია გადასული, ანუ რაღაც ირეალური რეალური ეს მანებასთან ასოცირდება, თვითონ გმირის ჯარისკაცი ჰიქსის მანებაშია ეს ექთანი. და რაღაცა ჩვეულებრივი პერსონაჟიდან და ჩვეულებრივი გმირიდან განსხვავებით უფრო სხვანაირი მუშაობის ხერხია, სხვანაირი სამუშაო პროცესიც თვითონ სხვანაირი იყო და საკმაოდ საინტერესო. სოხუმის მოზარდ მაყურებელთა პროფესიული სახელმწიფო თეატრის რეპერტუარში სულ 12 სპექტაკლია. აღსანიშნავია, რომ ორი დღის წინ თეატრმა მაყურებელს კიდევ ერთი პრემიერა სპექტაკლი ჭინჭრაქა შესთავაზა. გუშინწინაც ჰქონდა პრემიერა. გუშინწინი იყო ჭინჭრაქას პრემიერა, გოგან ახოთრიშვილის ცნობილი ზღაპრის და დღესაც პრემიერა გვაქვს. ასე რომ ამ თეატრის ხო ეპიზოდი არის ძალიან დატვირთული და ძალიან საინტერესო ეპიზოდი. მე ძალიან დიდ მადლობა მინდა უთხრა თქვენ ტელეარხს, იმიტომ რომ იცით რა, როცა მე ამ თეატრზე ვამბობ და მეკითხები არა სად მუშაობ ახლა და ვამბობ ამ თეატრზე, რომ აი მე მუშაობ სოხუმის მოზარდ მაყურებელთა თეატრში, უმრავლესობა მე მომნა თქვას ეს თეატრი არსებობდა და არ ვიცოდით. ანუ ალბათ ამ თეატრის ახლა ძალიან აი უპირველესი ამოცანა არის, რომ მას სერიოზული განაცხადი გააკეთოს და თავისთავად დამკვიდროს. ორივე სპექტაკლის მხატვარი გახლავთ ცნობილი ქართველი სცენოგრაფი ჯერან ფაჩუაშვილი, მე მიხარია, რომ მე მასთან შემოქმედებით თანამეგობრობას ვაგრძელებ. ჩვენ უკვე ხანგრძლივად მუშაობდით, ჩვენ ქუთაისის თეატრში დავიწყეთ ერთობლივი საქმიანობა. თეატრს თეთრი ტალღა 25 წლიანი ისტორია აქვს. მისი ფესვები სოხუმიდან მოდის, აფხაზეთის ომის შემდგომ კი 1996 წლიდან ფუნქციონირებას თავიდან უკვე თბილისში იწყებს. დაიბადა იდეა, შექმნილიყო აფხაზურ-ქართული მოზარდ მაყურებელთა თეატრი. მაგრამ მავანთა მცდელობის და გამო შემდგომ ეს პროექტი ჩაიშალა სამწუხაროდ და შეიქმნა რუსული ჯუზი, მოზარდ მაყურებელთა თეატრი რუსული, რომელმაც ძალიან მე ვიტყოდი ცუდი და არაკეთილსინდისერი როლი ითამაშა აფხაზი და
ქართველი ძმებისა და დების ურთიერთობაში. 90-იანი წლების დასაწყისში ჩამოყალიბდა თეატრო სტუდია თეთრი ტალხა. ეს იყო, ასე ვთქვათ, აფხაზეთში განლაგებული ქართული სკოლებიდან შერჩეული ნიჭიერი ბავშვების მოსწავლეების საფუძველზე შექმნილი თეატრ სტუდია. სოხუმის თეატრის საკუთარი შენობა და სცენა არ გააჩნია. როგორც სამხატვრო ხელმძღვანელი ამბობს, მსახიობები და ის რეჟისორები, რომლებიც მათთან სპექტაკლებს დგამენ, ნამდვილი გმირები არიან. მარტო ჩვენ კი არა ვართ ასე მდგომარეობაში. საქართველოში არის სამი დევნილი თეატრი. ჩვენი თეატრი, კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის თეატრი და ივანე მაჩაბლის, ცხინვალის ივანე მაჩაბლის სახელობის. ფაქტიურად არც ერთ არა გვაქვს დარბაზი, ჩვენი კუთვნილი სცენა. როგორ თამაშობენ მსახიობები, აი ამ პირობებში ჩემთვის ეს გაუგებარია და ცოტა მიუღებელიც კი. მე ვამაყობ მათი ამ ვაჟკაცობით, თავდადებით. ამჯერად სოხუმის თეატრს თბილისის ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრი მასპინძლობს. სპექტაკლის „ჯარისკაცი“ იყო ერთი პრემიერა 29 მაისს 18 საათზე შედგა.